საძლებელი თუ არა ხმაური ეს ბიტკოინით ყიდვა, ანუ ჯარიმის გადახდა. მსოფლიოში დღითი დღე იზრდება იმ კომპანიების რაოდენობა, რომლებიც ჩვეულებრივ ვალუტასთან ერთად ბიტკოინს იღებენ. ინტერესი დიდია, რა არის ბიტკოინი და როგორ უნდა დავაგროვოთ ფულის ეს სახეობა. ბიტკოინი არის ვირტუალური ვალუტა, ყველაზე ძლიერი ციფრული კრიპტოვალუტა. ბიტკოინი შეგიძლია გადაცვალო ნებისმიერ ვალუტაზე, ჩარიც სხვა მოახდინო ბარათზე, ishopingo ინტერნეტ მაღაზიაში, ან დააგროვოთ თუნდაც იმიტომ, რომ ბიტკოინის კურსი ყოველდღიურად იზრდება. ეს არის მომავლის ფული, თუმცა რთული სათქმელია ჩაანაცვლებს თუ არა იგი ტრადიციულ ვალუტას. ვირტუალური ფული საქართველოს ეროვნულ ვალუტაზე, ლარზეც იცვლება. აქვე გეტყვით, რომ ის არ არის დაკავშირებული რეალურ აქტივებთან, რეალური ვალუტისგან განსხვავებით, მის უკან არ დგას რეალური ეკონომიკა. ამიტომ მისი ფასი მოთხოვნა მიწოდებით რეგულირდება. კომპანია ბიტფურის გაგრილების ცენტრი თბილისის თავისუფალი ინდუსტრიული ზონის 18 ჰექტარზეა განლაგებული. აქ სპეციალური ნებართვის გარეშე ვერ შემოხვალ. მომსახურე პერსონალი თვალს მკაცრად გადევნებთ. ობიექტი ნახევრად გასაიდუმლოებულია. 24 საათის განმავლობაში კვირაში 7 დღე უწყვეტ რეჟიმში აქ ციფრულ ვალუტას ბიტკოინს აწარმოებენ. ამ აგრეგატებს კი სპეციალისტების ენაზე ბლოკჩეინი ჰქვია. ახლა მიმდინარე პროცესი ფაქტობრივად ტრადიციული ფულის ბეჭდვის ანალოგია. ევროს, დოლარის ან ლარისგან განსხვავებით ბიტკოინი არა ოქროს, არამედ მათემატიკას ეფუძნება. საქართველოში კომპანია ბიტფურის წარმომადგენელი იხსენებს, რომ რამდენიმე წლის წინ მის იდეას ავანტიურისტულს უწოდებდნენ, თუმცა 2014 წელს ეფრემ ურუმაშვილმა პარტნიორებთან ერთად თანაინვესტირების ფონდისგან 10 მილიონი დოლარი სესხი მიიღო და გორში პირველი მონაცემთა ცენტრი ააშენა. კიდევ ერთ წელიწადში საწარმო გლდანში გაიხსნა. კომპანია ბიტფურს საქართველოს მთავრობისგან მნიშვნელოვანი მხარდაჭერა აქვს. ინვესტორი ყველა გადასახადისგან განთავისუფლებული. ნავთობის ხანა და ოქროს ხანა ძალიან მალე დასრულდება, იმიტომ რომ გარემოთ რო თქვა, ნავთობი ამოიწურება და ოქრო აღარ იქნება, იმიტომ რომ მსოფლიო ეკონომიკურ განვითარებას აქვს თავისი ეტაპები და ამ ეტაპების მიხედვით დღის წესრიგში დგება ახალი, ასე ვთქვა, ურთიერთობების დაწყება და ახალი ღირებულებების ძებნა. ციფრული ვალუტები იქნება აუცილებლად მომავალი ეკონომიკური ფორმაციის საწყისი და ამის გარშემო იბრუნებს 21 საუკუნის თანამედროვე ეკონომიკა. ეს იქნება ერთ-ერთი ძირითადი გაცვლის საშუალება, ნაცვლად ვთქვათ, ოქროსი, ნაცვლად ნავთობის და ნაცვლად იმ, ასე ვთქვათ, ცენტრალიზებული ცენტრალური ბანკების მიერ და სახელმწიფოების მიერ მართული ვალუტების. ბიტკოინი მომავლის ფულია. მისი ემისია დამოკიდებულია მსოფლიოს მასშტაბით სისტემაში ჩართულ მრავალ კომპიუტერზე, რომლებიც სპეციალური პროგრამული უზრუნველყოფით ამუშავებენ მონაცემებს. კრიპტოვალუტის ციფრულად შექმნის პრინციპს მაინინგი, ანუ მოპოვება ეწოდება. სისტემაში ავტორიზაციის შემდეგ ბიტკოინის განყოფილებაში უნდა გადავიდეთ, სადაც შესაძლებლობა გვაქვს ბიტკოინის ყიდვის, გაყიდვის, ასევე ბიტკოინის გაგზავნის. ბიტკოინი ჩვეულებრივი ფულისგან დანიშნულებით არ განსხვავდება. გამოიყენება სხვადასხვა საქონლისა და მომსახურების შესაძენად. თუმცა ჩვეულებრივი ვალუტისგან განსხვავებით ფიზიკურად არ იბეჭდება. ბიტკოინის პროტოკოლის თანახმად, მომავალში მოპოვებული ბიტკოინების რაოდენობა ვერ გადააჭარბებს 21 მილიონს. ბიტკოინის გადაცვლა შესაძლებელია პირველ რიგში ლარში და დოლარში. ასევე ბიტკოინებით გადახდა შეიძლება, როგორც თელასის საფასურის გადახდა შეიძლება, ასევე შეიძლება მაგალითად შეხვიდეთ და კანჭი იყიდოთ ბიტკოინებით. ნებისმიერ საგადახდო სისტემაში, სადაც ბიტკოინით გადახდა შესაძლებელია, ნებისმიერ საიტზე არის, ანუ იმ არის ბიტკოინების საშუალებით შეიძლება გადაიხადოთ. კომპანიაში აცხადებენ, რომ 2016-დან 2017 წლამდე ბიტკოინით ოპერირების მომხმარებელთა რაოდენობა 200%-ით გაიზარდა, თუმცა ზუსტი ციფრის დასახელებისგან თავს იკავებენ. იმანი მომხმარებლის მოთხოვნის საფუძველზე კიდევ ერთ კრიპტოვალუტას ამატებს და უკვე 7 ივლისიდან ეთერიუმსაც გაყიდის. 2017 წლიდან უკვე რეალურად ყველაზე დიდი ყურადღება მიიპყრო კრიპტოვალუტებიდან ბიტკოინმა და ბიტკოინთან ერთად გააქტიურდნენ სხვა კრიპტოვალუტები. რეალურად არიან მომხმარებლები, რომლებიც
инвестиции закетебен биткоинში და ნახულობენ გარკვეულ მოგებას. Თუმცა ასევე ყავს კლიენტები საკმაოდ დიდი რაოდენობა, რომლებიც ინვესტიციის გარდა ცდილობენ, რომ ბიტკოინებით გადაიხადონ სხვადასხვა სერვისები, უცხოური საიტებზე შეიძინონ სხვადასხვა პროდუქტები და ასევე გამოიყენონ სხვადასხვა ანგარიშ სწორებისთვის, ისევე როგორც იყენებენ ლარს, დოლარს, ევროს. Биткоинс რამდენიმე უპირატესობა აქვს. Დაცულია ანონიმურობა, ის არაა დაკავშირებული რეალურ მისამართთან და სხვა პირად ინფორმაციასთან. Საერთაშორისო ტრანსფერებზე დაბალია საკომისიო. Მსოფლიოს ნებისმიერ წერტილში გაგზავნილი ფული რამდენიმე წუთში მიდის ადრესატამდე. Არ არსებობს კონკრეტული ინსტიტუტი, რომელიც ამ ქსელს გააკონტროლებს. ეს კი მომხმარებელს მსხვილი ბანკებისგან უპრეცედენტო დამოუკიდებლობას ანიჭებს და მათ დიდი საპროცენტო განაკვეთისგან ათავისუფლებს. Экономистების აზრით ეს უპირატესობას შესაძლოა ბიტკოინის მთავარი სუსტი წერტილი იყოს, რადგან ანონიმური გადარიცხვები ტერორიზმის დაფინანსებლებისთვის, ნარკოკარტელების ფუნქციონირების და ბავშვთა პორნო ინდუსტრიისთვის მთავარი საყრდენია. Политикуру риски შეიძლება ის როგორც წესი მიდის ბრძოლა ტერორიზმის წინააღმდეგ, მიდის ბრძოლა ნარკოტიკების წინააღმდეგ, შავი ფულის წინააღმდეგ, ეს მოიცავს რომ უნდა კონტროლდებოდეს მისი გადამხდელიც და მიმღების ფულის, თუ სანამ ვერ ხდება კონტროლი, ამ შემთხვევაში როგორც წესი სახელმწიფოები უარს ამბობენ აღნიშნული ვალუტის მიღებაზე. ეს არის ერთ-ერთი პოლიტიკური რისკი, ასევე არის კიდევ სხვა სისტემის საიმედოობის რისკი, ამიტომამდე სისტემას არ ქონია პრობლემა, თუმცა ეს არ ნიშნავს რომ მომავალშიც არ შეიძლება გარკვეული პრობლემა კონდეს. WannaCry virus, the largest cyber attack. ბიტკოინის სახელი ერთი თვისტი მასშტაბურ ჰაკერულ შეტევასაც დაუკავშირდა. როდესაც ვირუსმა WannaCry 150,000-მდე კომპიუტერის სისტემაში შეაღწია და დიდი ბრიტანეთის, რუსეთის, უკრაინის, ინდოეთისა და ესპანეთის სტრატეგიული და სახელმწიფო ობიექტები სისტემიდან გათიშა. მაშინ გამომძალველი ვირუსი ანგარიშზე ბიტკოინების დარიცხვას ითხოვდა. ბიტკოინების მიმართ ნდობა იაპონიამ გაამყარა. მსოფლიოს მესამე ეკონომიკამ კრიპტოვალუტა ოფიციალურად აღიარა. Სწორედ იაპონური ფსევდონიმი აირჩია სატოში ნაკამოტოს სახელით ცნობილმა პროგრამისტმა, რომელმაც მათემატიკურ ალგორითმებზე დაფუძნებული ელექტრონული ანგარიშსწორების სისტემა პირველმა წარმოადგინა. Ახლა იაპონიის ეგრეთ წოდებული კაფსულა სასტუმროების ცნობილი ქსელი გადახდის ერთ-ერთ ფორმად ბიტკოინსაც იღებს. Биткоинით ვაჭრობა სხვა ვალუტების მიმართ 2010 წლიდან დაიწყო. Ამ დროს 1 ბიტკოინი 1 ცენტზე ნაკლები ღირდა. მისი ღირებულება დოლარს 2011 წლის გაზაფხულზე გაუთანაბრდა და თანდათან ზრდა დაიწყო. რამდენჯერმე მკვეთრი ვარდნაც განიცადა. დღეს კი 1 ბიტკოინის ფასი $3000-ს აღწევს. შეცვლის თუ არა კრიპტოვალუტა ტრადიციულ ფულს? ამ კითხვაზე ერთმნიშვნელოვანი პასუხი არ არსებობს. თუმცა ინოვაციური ტექნოლოგიების ეპოქაში არაფერია გამორიცხული. ეკონომისტები გვირჩევენ ბიტკოინი მოკლევადიანი ინვესტიციისთვის გამოვიყენოთ და აღნიშნავენ, რომ ახალი თაობის ვალუტა გამდიდრების ფორმულად მხოლოდ მაშინ იქცევა, თუ მას ძლიერი ტექნიკური უზრუნველყოფა აქვს.